პატიო, აი ანამ გამოიცნოდა ეს ბურთი, ანას უნდა ვაჩუქო. პატიოს ნება არის, როცა არ გიყურებენ, მაგრამ ისე აკეთებ, როგორც დაგავალეს. გესმით? ანუ როგორი ხარ, იცი, თავზე დგომა არ გჭირდება. ეს რო ყველას კონდეს ჩვენს ქვეყანაში. აი, მუშას აღარ დაჭირდებოდა თავზე დადგომა. ის გააკეთებ და ისედაც თავის საქმეს პატიო. აი, რო არ გიყურებენ, რო დედა რო დაგავალებს, რო აი ეს გააკეთებ. და ერთი დღის მერე რო ნახავს და ზუსტად ისე როა გაკეთებული, როგორც დაგავალ. აი, მაგალითად, ძველ აღთქმაში ესეთი კაცი იყო, ნოე ერქვა. ნოეს კიდობანი გაგგონიათ? აი, ნოეზე ხო, წარგნარო. ნოეს უთხრა ღმერთმა, რომ კიდობანი გააკეთეო და მერე ნოეზე წერია. ზუსტად ისე გააკეთა, როგორც ღმერთმა უთხრა. ზუსტად ისე რო არ გააკეთებინა, შეიძლება ეს კიდობანი ჩაძირულიყო, არა? ნოეს დამხვალი. აი, ანამ გამოიცნო და ანას უნდა გადავწე და უსურვოდ პატიოსნად გააგზელოს ცხოვრება. პატიოსნად ცხოვრობს და რომ გააგზელოს კიდევ პატიოსნად. აბა შემდეგი.